გიგილა მშვიდობისა. ამინდი ისევ გაუარესდა და დღეს მთელ საქართველოში წვიმიანი და ქარიანი ამინდია მოსალოდნელი. შესაბამისად ტემპერატურაც საგრძნობლად დაიკლებს. ალბათ ყველას გაინტერესებს, როგორი იქნება თებერვლის თვე თავისი მინიმალური და მაქსიმალური ტემპერატურებით. ამ ყველაფრის გასარკვევად თუ როგორია თვის პროგნოზი, ჩვენთან ახლა სატელეფონო ხაზია გარემოს ეროვნული სააგენტოს ჰიდრომეტეოროლოგიური პროგნოზების ცენტრის უფროსი სვეტლანა ნიორაძე. ქალბატონო სვეტლანა, როგორ ამინც უნდა ველოდოთ თებერვლის თვეში? როგორი იქნება თვის მაქსიმალური და მინიმალური ტემპერატურა? თებერვალი გამოგვივი და თვის პროგნოზით 1 გრადუსით მაღალი თვის საშუალო ტემპერატურაზე და ნალექები ცოტა მეტი თვის საშუალო რაოდენობაზე. ანუ კლიმატურ ნორმაზე, ნორმას ვეზახი თამაშიან და ცალკეულ დღეებში დასავლეთ საქართველოში შეიძლება 23 გრადუსამდე მოიმატოს ტემპერატურა და აღმოსავლეთ საქართველოში ცალკეულ დღეებში 20 გრადუსამდეც, ნუ უკვე ეს გაზაფხულისკენ მიდის და საერთოდ ეხლაც ჩანს, აი როგორ არის იცით, პირველი დეკადა საკმაოდ ისეთი თბილი ჩანს თებერვლით, აი უახლოეს მომავალში რასაც ხედავთ. როგორია დღის პროგნოზი? ბაქარდება, ქარი გაძლიერდება, ზღვაზე შტორმით შეიძლება იყოს, ტემპერატურა დაეცემა, წვიმა, მთაში თოვლი, ძლიერი ქარი. ეს არის ხანმოკლე და ძალიან ისეთი სწრაფი შემოჭრა და 3-დან უკვე მატულობს ტემპერატურაც და 4-ში უკვე შეიძლება 20 გრადუსამდე მოიმატოს ტემპერატურა დასავლეთ საქართველოში, ასე სავარაუდოდ. მერეც ასეთი სიტყვებია, 6-ში ისევ წვიმა და 7-ში ისევ სწრაფი პროცესია 6-ის და მერე 7-დან ისევ გამოდის. ანუ ასეთი ეს დრო და დრო ამ ციკლონების გავლა შექნება ადგილი, მაგრამ ძირითადად ნორმასთან შედარებით ფცილი გამოვიდა თებერვალი და ნალექები შეიძლება ცალკეულ ადგილებში მეტიც იყოს თვის საშუალო რაოდენობაზე. მინიმალური ტემპერატურა ცალკეულ პერიოდებში დასავლეთ საქართველოში მინუს 2 გრადუსამდე შეიძლება დაეცეს, ღამის ტემპერატურა აღმოსავლეთ საქართველოს ბარში მინუს 9 გრადუსამდე და დღის ტემპერატურა უკვე გითხარით, რომ შეიძლება 23 გრადუსამდე მოიმატოს და აღმოსავლეთში 20-მდე. ანუ დრო და დრო გაზაფხულს ვიქცნობთ თებერვალში. და ქალბატონოსა და კიდე რამიდე ისე ვკითხოთ, შესაძლებელია თუ არა ისევ თოვლი მოვიდეს? აი თებერვალი ისეთი თვეა, ყველაფერი შესაძლებელია ამ დროს, ძალიან ისეთი ნახტომებით ტემპერატურის მომატების და ასევე დაცემის და თოვლი რა თქმა უნდა არ არის გამორიცხული არც მარტში და არც აპრილში. ეხლა მოვა თუ არა ზუსტად ეგ არ ვიცით, მაგრამ გამორიცხული არა. აი ეხლა ჩვენ ველოდებით ნალექს მთაში თოვლის სახით, ანუ ამაღამ შეიძლება საგნე დაბლობში, აი ცოტა ოდნავ მაღლა მთის წინეთში მოთოვოს, იმიტომ რომ ეხლა საკმაოდ ისეთი ცივი შემოჭრაა. დიდი მადლობა ქალბატონო სვეტა, შეგახსენებთ, სატელეფონო ხაზზე იყო გარემოს ეროვნული სააგენტოს ჰიდრომეტეოროლოგიური პროგნოზების ცენტრის უფროსი სვეტლანა ნიორაძე, რომელმაც საკმაოდ თბილი ამინდი გვიწინასწარმეტყველა თებერვალში. მეც ასევე პოზიტიური განწყობით გისურვებთ ხალისიან დღეს და დაგემშვიდობებით მომავალ ჩართვამდე.